ბალშიტობისა მოგესალმებით ყველას ბედნიერ დღეს გისურვებთ მე და დანიკო მივდივართ სას მივდივართ სად მიდიხარ შენ ბაში კოჩა აკვე გრილდა ათენში ხალხო დილით საკმაოდ გრილა ეკო სახლში არის ზურასთან ერთად იმიტომ რომ ახველებს მთელი ღამე სპაზმები ქონდა ფაქტიურად არ მიძინია იმიტომ რომ მეშინოდა რომ არ ჩამეძინოს და უფრო არ გაუარეს ეს ხო და დაგბოდი წინ დაუკან ახლა წავალთ დავტოვებთ დანიკუნას ხო და მე რაღაც საქმეები მაქვს და მომიწევს ა მეტლი ცირბილი იმიტომ რომ სახში მოსვლას აზრი არა აქვს ასე რომ დავიწყეთ ჩვენი დილა აი, კახასეთ რა ხარ დანადავე. დანიკუნა. დანიკუნა. მე ვიდივარ ბაში. შეგეძლოთ დედა. შევი. დრანცული კოკოკო. თანში დაბა. ზურა სევეს. მოლის. და მე მეუნება მოტოციკლეტით მიყავა რომ მეთქი დედა. მე და მოტოციკლეტი. შენი ექსტრემალი გოგოა. აი, მოკლედ დავტოვეთ დანი ბაღში. დავტოვე დანიკუნა, შევირბინე უცებ ლიდლში, ეველინას უყიდა სპორტულები, გაჩვენებთ მე რომილას სახლში და ჩემთვის უყიდა ესეთი სმოზი. და წავედ ახლა ზურას უყიდოთ ფეხსაცმელები. მისია შესრულებულია, ზურას უყიდა ფეხსაცმელები. თავარია მოეწონოს ახლა და მოერგოს, მორგებით მეყარი მოერგება. თავარია მოეწონოს და კომფორტულად იგრძნოს ამ ფეხსაცმელში თავი, რადგან ხერხემლიდან გამომდინარე სულ მაგის პრობლემა აქვს ზურას. თუ ფეხზე არაცა კომფორტული და ყველაფერი ტკივა. ესეც ეველიკუნა სპორტულები. შემოტრიალდი. 10 ევრო მივეც ზედაში და 7 ევრო მივეცი შარვალში. გაიცი ცოტა უკან დედა. აქეთ მოდი, აქეთ გამისკენდე. ვაუ, რა მაგარი გოგო ხარ. მოგწონს? არც ძალიან სქელია და არც ძალიან თხელი, იმიტომ რომ იყო ძალიან თხელი მოსაცველები. კიდე ორი ცალი ერთად ღირდა. აა 9 ევრო. არ გინდა ძალიან ამოქაჩვა, მასე არ ამოვარდეს ის. და ტრიალდი. მოგწონს? დანი, მარაფერი მივედის კარგათა და სამოვედი. მოგწონს დედა? სხვა ფერები არ იყო და მე ეს. ეს ვამჯობინე. ჰეი. ჰალო. ჩემი დიდი გოგო. მიუხედავად იმისა, რომ ავად არის, მაინც ძის და მეცადინეობს, ხო? ყაჩახდა. ჩემი სიხარული. გადავწყვიტე გოგოებს გავუკეთო ფუნთუშები, ჩვენი ბავშვობის დროინდელი ფუნთუშები ერთი სიტყვით. აქ არის რძე, საფუარი, შაქარი და ფქვილი, მხოლოდ ეხა ამას დავტოვებ ერთი 15 წუთით, რომ დაისვენოს და მანამდე მოვამზადებ სხვა დანარჩენ ინგრედიენტებს. ასევე დაგვჭირდება კარაქი, მარილი, ვანილი, ფქვილი, შაქარი და კვერცხის გული. აღწერაში რა თქმა უნდა დავტოვებ ზუსტ რაოდენობას თუ რა რაოდენობის ინგრედიენტები გამოვიყენე და როგორი თანმიმდევრობით და მოკლედ ახლა დაველოდები ჩვენს საფუარიან მასას, როდის ამოფუნფულდება და შემდეგ შევაზელ ამ დანარჩენ ინგრედიენტებს და ამ შემთხვევაში ცომს ვასვენებთ მაცივარში 2 საათით, რომ ამოფუნდეს. პარალელურად ვაკეთებ ლობიოს, კარგახანი არ გამიკეთებია და ვიდრე ლობიო გაკეთდება, მე შეასავით და ეს სალათი ზურამ წუხელ მოიტანა სამსახურიდან.
არ ვიცი შეფი სალათია, არ ვიცი ცეზარია, არ ვიცი წარმოდგენა რა მაგრა სალათი არის. სალათი თავისი სოუსით. ეხა ამ ყველაფერს აურევ ერთმანეთში და მივირთმევ, თორე წავიქცევი სადაცაა და სხვათა შორის პეპსი მოუყოლებია. სიმართლე გითხრათ, პეპსი საერთოდ არ მიყვარს. ეს ძას ესე ამოფუმფულდა ჩვენი საფუარიანი მასა, ამას გადავიტან ახლა მიქსერის ჯამში. ვაი მე როგორი სურნელი აქვს. გადავიტან ახლა მიქსერის ჯამში და სხვა დანარჩენ ინგრედიენტებთან ერთად მოვზრდ. დავუმატებ ახლა კვერცხის გულს, გამდნარ კარაქს, დარჩენილ შაქარს. დარჩენილ შაქარს დავუმატებ. ასევე დავუმატებ ცოტა მარილს. დავუმატებ ასევე ფქვილს. დავუმატებ ვანილი და ეხა ჩავრთოთ. მოიცა თავზე დავახურეთ. დავახურეთ თავსახურიც, რომ არ შეგვეყაროს ჩვენი ფქვილი, ევე როგორიც ცინის. ესეც ასე. ვაცადოთ ახლა მოიზილება თავისთვის. ამ მავნეს თუ უყურებთ თქვენ, აგრამ მავნეს მოვედი ახლა წამოსაყვანად და როგორ მაიმუნობს. წამოდი. გემრიელი ნიგვზიანი ლობიოც მზადა. რაღაც დღეს ნიგვზიანი ლობიო მომინდა და კარგად გემრიელად შევკმაზე ქინძით, ნივრით და ამბებით, სანელებლებით, რაც მთავარია. ესეც მოვიდა ჩვენი ცომი ისვენებდა მაცივარში, ქიშმიში გავრეცხე, შევაშვე ესე ქაღალდის ხელსახოცით და ეხა გადავზელ ცომს, გადავურევ ჩვენს ქიშმიშს და გავაკეთებ ბურთულებს ფუნთუშებისთვის. ჩვენი დასვენებული ცომი, ნახეთ რა კარგი გამოვიდა, როგორ ამოფუნფულდა მაცივარში. მე მგონი მანამდე არ გადამიღია ვიდეო, რომ შევდე მაცივარში, ამის ნახევარი იყო. და მოკლედ ესე ამოფუმფულდა, საკმაოდ ამოფუებულია ჩვენი ცომი და ახლა გადავზილავ, აურევ ქიშმირს და გავაკეთებ ბურთულებს. ჩვენი ფუმფულა ფუნთუშები ესე კარაქ მოსმულ ფორმაში ჩავდე, ამოვაბურთავე, გავაკეთე ბურთულები, გადავურიე ქიშმიში და ახლა ამას კიდე ერთი ნახევარი საათი ესე დავასვენებ და შემდეგ უკვე გამოვაცხო. ისე ვარ დაღლილი, ისე ვარ დაღლილი, ფეხზე ვეღარ ვდგები. თვაზეც მეტყობა რა დღეში მაქვს. ახლა ლობიო დაუდევი თეფსზე გოგოებს, მიერთმევენ. სანამდე დანისთან წავიდოდი, ფეხსაცმელები დავრეცხე გოგოების. საჭმელი ხო გავაკეთე? კიდე ფეხსაცმელები გადავარჩიე, რაც ერგებათ, რაც არ ერგებათ, რაც მოერგება დანის მერე ცოტა ხანში. ხო და ჭურჭელი მაქვს დასარეცხი და ეხლა ისე ვარ. ეხლა რომ ჭურჭელი დავრეცხე, შეიძლება წავიქცე და ამიტომ გამჯობინე, ჩემ თავს უთხარი, რომ მაიკო, შეგიძლია რომ ცოტა ხანი წამოწვე, დაისვენო და ჭურჭელს ცოტა მოგვიანებით დარეცხა. არ დაიქცევა ქვეყანა. ხო და ვაპირებ რომ ცოტა ხანი დავისვენო, გოგოები შეჭამენ მან. დაისვარე? არა უშავს, ეხლავე მოვალ. ვინკაცლის წამოწოლას. წავედი, გავწმინდო ბავშვი დაისვარა. ესეც ჩვენი ამოფუმფულებული ფუნთუშები, ახლა მასემოდან წავუსმევ კვერცხის გულს და შევაბრძანებ ღუმელში 180 გრადუსზე დაახლოებით 25-30 წუთი. როგორი ფუმფულებია და როგორი სურნელი და ჩვენი ფუმფულა ფუნთუშები. ნახეთ როგორები გამოვიდა. უფუმფულესები. დანი ბაბუს ელაპარაკება თან იქეთ. საქართველოში მინდაო წახანდირო და ჯერ ძალიან ცხელია და ვერ ვკიდებ ხელს და ცოტა ხანში გავტეხავ და ნახოთ როგორი ფუმფულა იქნება შეკეთ. პესოს გინდა რა დაელაპარაკო? ვერ მოვითმინე და ცხელი ავიღე ახლა და ნახეთ როგორი ფუმფულა. ვაიმე, სასწაულია. ვაიმე, რა მაგარი ფუნთუშებია ხალხო. ძალიან მაგარია. მოიცა გავტეხო კიდე შვაზე? ძალიან ძალიან ცხელია ახლა, ძალიან ძალიან ცხელ და ნახეთ როგორი საოცრება. ყველა საუკეთესო რეცეპტია, რაც კი გამიკეთებია. ცხელი რომ გამოვიღე, ცოტა შაქრის პუდრიანი წყალი გადავუსვი ზემოდან.
და ნახეთ რა საოცრება. ვაიმე რა მაგარია. ძალიან მაგარი გამოვიდა. 4-ელია, როდის გაცხდება ერთ სულად.